დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კამპანია ქალაქ გორში, ეს არის მეოთხე ქალაქი საქართველოს მასშტაბით. ჩვენ ვატარებთ კამპანიას ემეგობრე პოლიციას. ამ კამპანიის ფარგლებში, გარდა იმისა, რომ წარმოდგენილია შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეცტექნიკა, ასევე სამმართველო სამსახურის და სხვადასხვა დანაყოფების აკეთებენ პრეზენტაციებს, ასევე ჩვენ ვესაუბრებით მოზარდებს პოლიციის ფუნქციების შესახებ, იმ შემთხვევაში თუ ისინი ძალადობის ქვეყნები გახდნენ, როგორ უნდა მიმართონ პოლიციას, პოლიციას რა ფუნქციები აქვს. ფიქრობთ, რომ ეს ღონისძიებები ხელს შეუწყობს საზოგადოებაში პოლიციის მიმართ დობის გაძლიერებას, ასევე ახალგაზრდებს ექნებათ საშუალება გაეცნონ პოლიციის საქმიანობის ძირითად მიმართულებას. ძელდება პროექტი ემეგობრე პოლიციას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრუქტურული ერთეულებისთვის, ისე რა თქმა უნდა განსაკუთრებით მოსახლეობისთვის. ეს ხელშეუწყობს უფრო ახლოს გაიცნონ ის საქმიანობა, რასაც ყოველდღიურ რეჟიმში ეწევა შინაგან საქმეთა სამინისტრო და მისი სტრუქტურული ერთეულები. საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრი 112 წარმოდგენილი არის სიცოცხლის ზარის სტენდი, სადაც მოქალაქეებს აქვთ იმის შესაძლებლობა, რომ მოусმინონ 112-ში შემოსულ რეალურ ზარებს. ეს არის ბავშვების მიერ განხორციელებული ზარები, რომელთაც ჩვენ ყოველწლიურად ვაჯილდოებთ. ასევე გვაქვს მოზარდებისთვის სახალისო თამაშები, საიდანაც შეიტყობენ ინფორმაციას, თუ როგორ უნდა მოიქცნენ გადაუდებელ შემთხვევებში. ასევე ამ ღონისძიების პარალელურად რეგიონებში ტარდება შეხვედრები სკოლებში მოზარდებთან. ძელდება შინაგან საქმეთა სამინისტროს კამპანია ემეგობრე პოლიციას, რომელსაც დღეს მასპინძლობს ქალაქი გორი. აქ წარმოდგენილია შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფები, მათ შორის საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის ერთიანი მომსახურების ცენტრი, გვაქვს სხვადასხვა გასართობი და შემეცნებითი ღონისძიებები. ბავშვების მხრიდან დაინტერესება მაღალია, რაზეც ძალიან მოხარულები ვართ. მე ძალიან მომწონს ეს ღონისძიება და გავიგე, როგორ მუშაობენ პოლიციელები. ასევე ავიღე ველოსიპედის მოწმობა.